მიმართულებით და თოთაძე დააყავს საკაც. მაშინაც პირო დარწმუნებული ვარ პედაფერ კარში დააყავს და ამჯერადაც იგივე საკეთებს და ფინალე გოლი. კიდევ ერთი შედევრი თოთაძისგან. 51 წუთზე, არ ვიცი, აქ უკვე ჯარიმა დინამოს შესრულები და ამ დისტანციიდან საოცარი რამ გახდა წინვალე გოლი. ამაზე უკვე საუბარი აღარ შეიძლება. გამართლა რაზეც საუბრობ რომ დაათხალდა ტოტაძე, ამ შანს ხელიდან არ გაუშვებდა და განმეორებით კიდევ ერთხელ მეშვიდე გოლი მცველისთვის მიმდინარე სეზონში. თითქოს ხედავდა მეკარეც, ბურცა საკონტროლებდა სიტუაციას, ძალიან შორია.